თქვენი აზრით, რა მოლოდინები აქვთ თბილისში ამ ვიზიტთან დაკავშირებით და რა შედეგი შეიძლება მოიტანოს? არაფერი განსაკუთრებული შედეგი მე მგონი არ იქნება. სენატორები ჩვენებურად პარლამენტარები არიან და ალბათ მათი ვიზიტი უკავშირდება სწორედ ჩვენი პარლამენტის საქმიანობას. ალბათ მათ სურთ ესე ვთქვათ, რაღაცნაირად დაარწმუნონ ყველა მხარე, ყველა პოლიტიკური პარტია რომ შესრულდეს თავიდან ბოლომდე შარმიშელის დოკუმენტი და ყველა პოლიტიკური პარტიას უფასოვნად ჩაებას საპარლამენტო საქმიანობაში. მე მგონი ეს არის მათი ვიზიტის მთავარი მიზანი. ახლა რაც შეეხება ნატო სამიტს, ნუ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ უნდა ვაფიქსირო, რომ ამ ნატო სამიტზე საქართველოსთვის და მით უმეტეს უკრაინისთვის ალბათ არაფერი ისეთ მნიშვნელოვანი გარღვევა არ მოხდება. ეს დაკავშირებული როგორც სუბიექტურ, ასევე მით უფრო სუბიექტურ ფაქტორებთან და შესაბამისად, ესე ვთქვათ, ამ ვიზიტს არ მგონი ახლა რამე მოყვეს. ამ სენატორების ვიზიტს არ მგონი რამე მოყვეს ჩვენ და უკრაინის ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით. თუმცა საქართველოსში ჩამოსვლამდე ისინი უკრაინაში ჩავიდნენ, ასევე იმყოფებოდნენ ლიეტუვაში. თქვენი აზრით ეს ყველაფერი ერთმანეთს არ უკავშირდება? თუ კონკრეტულად საქართველოსში სწორედ პარლამენტარებისთვის მაგალითის მისაცემად ასე ვთქვათ ჩამოდიან? ჩვენთან პარლამენტის არის ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, ხო? და ამიტომაც მე მგონი ამაზე იქნება ძირითადად საუბარი, ხა? ხო, და ნატოსაც შეეხება, ეხლა უკრაინის გარდა ლიტვაში იყვნენ, არა, ეხლა ლიტვა ნატოს წევრია და ეხლა არ ჭირდება თითქმის ჯერ ხო ამერიკის მხრიდან. იაა. გასაუთებელი. ჩვენ ეხლა დაახლა თქვენ ახსენეთ, რომ ნატოს დეკლარაციაში გვინდა რომ რაღაც ჩაიწეროს ფარდამჭერი მოყოლებული 2008 წლის შემდეგ, როგორც მე ახსოვს, ყველა ნატოს სამიტის დეკლარაციაში ფიქსირდებოდა, რომ ნატო ერთგული რჩება 2008 წელს გაცემული დაპირებით, რომ საქართველო ოდესღაც გახდება ნატოს წევრი. აი უკრაინასთან მიმართებაში მე მგონი ეს შეწყდა რაღაც პერიოდი, უკრაინას არ ახსენებდნენ საერთოდ. და ნუ ხა პროგრამა მინიმუმი უნდა იყოს ჩვენი, რომ აი ეს კიდევ ერთხელ დაფიქსირდეს, რომ საქართველო ოდესღაც გახდება ნატოს წევრი, იმიტომ რომ ეს ესე ვთქვათ რაღაც პრეცედენტია დაკვირდებული და ძალიან ცუდი იქნება თუ ეს პრეცედენტის გაქრება, რომ და დაასტურებს ნატო ერთგულებას თავის მიერ გაცემული დაპირების მიმართ. თუმცა სამიტზე საქართველო და უკრაინა არ არიან მიწვეულები, ტრადიციულად ყოველთვის იყვნენ ხოლმე მიწვეულები. რა შეიცვალა საქართველოს, კონკრეტულად საქართველოსა და ალიანსის შორის ურთიერთობაში ბოლო პერიოდში და შეიძლება თუ არა ვთქვათ ეჭქვეშ დადგეს სწორედ ეს ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ? არ ამგონია მიწვევასთან კავშირს ვერ ხედავ ხა. ზოგიერთი შეიძლება დააბრალოს საქართველოს თავრობას რაღაცა პასიურობა, მაგრამ ეხლა ზელენსკი ძალიან აქტიური იყო და ლამის ხვეწრამ უდარეთ მუხსა ჩოხილო მიმართა ნატოს, რომ მიეცათ მაპი უკრაინისთვის და არც უკრაინა არ მიიწვიეს როგორც უყურეთ. ამას მე გავიგეთ ალბათ ცოტა მოგვიანებით, რა შეიძლება იყოს საქმე, რატომ არ ჩიეს ნატოს ლიდერება, რომ აი ესე ჩატარდეს ნატოს სამიტი, ალბათ ცოტა მოგვიანებით გავიგეთ. შესაძლებელია აქ იყოს გარკვეულწილად რუსეთის ფაქტორი, რუსეთისა და ამერიკის პირველი პირები ემზადებიან ერთმანეთთან შესახვედრად, ასევე გარკვეულ დათმობებზე წავიდა ჩრდილოეთის ნაკადი ორთან დაკავშირებით ამერიკა რუსეთის სასარგებლოდ. ხომ შეიძლება აქაც გარკვეული ანგარიში იყოს გაწეული საქართველოსა და უკრაინის არ დაპატიჟებით რუსეთისთვის? რატო ამაში ლოგიკა ანდევად არის, შეიძლება ის იყოს ერთ-ერთი მიზეზი, თუმცა არ მე მგონი არა გადამწყვეტი. ის კი ფაქტია, ხო, რუსეთს აღიზიანებს ნატოსთან საქართველოს და უკრაინის ისე თქვა ნებისმიერი გავლა აღიზიანებს, ეს გასაგებია კი. და თუ ახლა ეს არის თავარი მიზეზი, შეიძლება ოცნებოდ ეს არის თავარი მიზეზი, რაც თქვენ ახსენეთ, არა გამორიცხული პრინციპი ეგეც. მაშინ გამოდის, რომ ამ ეტაპზე ამერიკა რუსეთთან მიმართებაში მართლაც რომ ფრთხილობს და ეს ჭირდება გარკვეული მიზნისთვის. ეს მიზანი ჩემი აზრით არის ირანი დაუბრუნდა ირანთან მოლაპარაკებას ამერიკა, რომ დაბრუნდეს ირანი იმ გარიგებაში, რომელსაც გამოვიდა თავის დროზე ტრამპი, ალბათ ხვდებით რომ საუბარი არის ბირთულ გარიგებაზე, ირანმა შეწყვიტა ბირთულ იარაღზე მუშაობა ობამას დროს და სამაგიეროდ სანქციები მოეხსნა და ამ გარიგებიდან მე ტრამპი გამოვიდა. როგორც ჩანს, ეხლა ბაიდენის ადმინისტრაცია აპირებს დაუბრუნდეს აი ის ობამას გარიგებას, იმ გარიგებას დაუბრუნდეს, რომელიც კაფონდო ობამას დროს ირანთან და ამისთვის ჭირდება რუსეთთან საკმაოდ ახლო თანამშრომლობა და აი Nord Stream 2-ზე სანქციების მოხსნაც მე მგონი სწორედ ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ. ეხლა ამ კონტექსტში არის განსახილველი თუ არა ჩვენი და უკრაინის არ მიწვევა სამიძე, ნუ ნახოთ, მე მგონი გამოჩდება. არა გამორჩული მართალი ბრძანდებოდით. და ბოლოს აუცილებლად მინდა კითხოთ ევროკავშირის საქართველოს ურთიერთობების დინამიკასთან დაკავშირებით. ბოლო პერიოდში რაც შარლ მიშელის მიერ შემოთავაზებულ დოკუმენტს მხარეებმა ხელი მოაწერეს, პოლიტიკოსების მხრიდან აქტიურად ისმის ის რიტორიკა, რომ ამ დოკუმენტით კიდევ ერთხელ გამოჩნდა რაოდენ მნიშვნელოვანია საქართველოს ევროკავშირისთვის. თუმცა გიორგი გახარიას განცხადება იყო იმის შესახებ, რომ 2024 წელს საქართველოს უკვე გააკეთებს განაცხადს ევროკავშირში გაწევრიანებაზე, თუმცა რამდენიმე დღის წინ
პრესკონფერენციაში გიორგი გახარიამ განაცხადა, რომ შარლ მიშელის დოკუმენტი სულაც არ არის განსახილველი დადებით კონტექსტში და ამან უკან დახია საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობები. ამ მიმართულებით რას ფიქრობთ, მართლაც დახია ამ დოკუმენტმა უკან და შეუკრა გარკვეულ დახია არ მახსოვს. მან თქვა, რომ შარლ მიშელის დოკუმენტი ცუდია, იმიტომ რომ მოხდა ამნისტირება 20 ივნისის მისი თქვით ესე თქვა დამნაშავეების. როგორც მახსოვს ამ კონტექსტში მოიხსენა. დიახ და მან განაცხადა ასევე, რომ აზიანებს ამ კურს, რომელიც და ამ გადაწყვეტილებას, რომელიც ხო. ამ შემთხვევაში ნამდვილად არ ვეთანხმები ახარიას. რა შეეხება 24 წელს გაკეთებას ჩვენი მხრიდან განცხადების ევროპაზე, ხა 24-ში ვერ შევლოთ ევროკავშირში ესე მარტივად ალბათ ხდებით, მაგრამ თავისთავად თუ დაიწყება ამის შემდეგ რაღაც დონეზე განხილვა საქართველოს განცხადის და თუნდაც ეს რამდენიმე წელი გაიწელება და პროგრესი იქნება, ეს უკვე კარგია. ეს უკვე კარგია. ისევ და ისევ ილუზიები არ უნდა ქონდეს. ჩვენ საქართველოს ძალიან ჩამოგრჩება ევროკავშირის პირველ რიგში ეკონომიკური მაჩვენებლებით. ნუ დემოკრატიაში პრობლემები არის, მაგრამ ეკონომიკურად კიდევ უფრო ჩამოგრჩებით ევროკავშირის სტანდარტებს. და შესაბამისად 24-ში ალბათ ყველაზე რეალისტური, ოპტიმისტური, ოპტიმისტური, ესე ვთქვათ, სცენარი უნდა იყოს 24-ში დაიწყოს რაღაცა მოლაპარაკება. ევროკავშირი, ესე ვთქვათ, დგას საკმაოდ სერიოზულ ბიუროკრატიაზე. ბიუროკრატია ევროკავშირში საკმაოდ ესე ვთქვათ, გამჯდარია და დაიწყება ალბათ საკმაოდ რთული ხანგრძლივი მოლაპარაკება, მაგრამ ეს კარგია, იმიტომ რომ აღმოსავლეთ ევროპაში ძალიან ბევრი ქვეყანა, განსაკუთრებით აი პოლონეთმა მაგალითად, აი გაწევრიანების პროცესში ძალიან ბევრი ხეირი მიიღო, მათ შორის ფულადი, ფინანსური და აი ესე თქვათ ძალიან საჭირო ამიტომ ჩვენურა წაყვანა მოლაპარაკების ევროკავშირთან, რომ როცა იქ შევა საქართველოს არ იყოს ისეთივე ღარიბი როგორც ახლა არის, იმიტომ რომ ეს თავისთავად საფრთხეს მოიცავს, ახლა დღეს საქართველოს ევროკავშირში მეიღო ქვეყანა ალბათ საერთოდ აიცილებ, იმდან ღარიბები ორი ყველა გაიქცევა, და ეს ალბათ მე გონი არ არის და ეს კაი პერსპექტივა, ანუ ცოტა უნდა მივახოვოთ იმ სტანდარტებს.